კლიენტის შენობის, რუსთავაძე მდებარე შენობის ტექნიკური აღჭურვის დასრულებისთანავე პარლამენტი დაიწყებს საქმიანობას რუსთაველის შენობაშიც. ეს დაკავშირებულია საორგანიზაციო საკითხებთან, სამართლებრივ საკითხებთან, კონსტიტუციურ საკითხებთან. კონსტიტუციურად ეს საკითხი და ეს თემა არ არის მოგვარებული და უახლოეს თვეებში და კვირებში ეს ტექნიკურადაც სხვა ნაციონალური მოძრაობა რომ მოვიდეს და თქვას, რომ ესე იგი შეგწოდე ქართველო ხალხო და მზათვართ მივიღოთ გადაწყვეტილება სწორი, ამ შემთხვევაშიც კი თვეებია საჭირო ცვლილების შესატანად.